მოგესალმებით. მოგესალმებით, მეგობრებო. მოგესალმებით ჩვენი ქვეყნის უძვირფასესი რეგიონის სამცხე-ჯავახეთის წარმომადგენლებს, მოგესალმებით ჩვენი გუნდის წევრებს, ჩვენი გუნდის მხარდამჭერებს, მოგესალმებით ჩვენს დელეგატებს, ანტონ ობოლაშვილს და სამელ მანუკიანს. მოგესალმებით ყველას. სამცხე-ჯავახეთის იცის თითოეული გოჯი ჩვენი ქვეყნის ისტორიას და კულტურულ მემკვიდრეობას ინახავს. ისტორიის მანძილზე ამ რეგიონის შვილებს მრავალი ბრძოლა გაქვთ გადახდილი საქართველოს დამოუკიდებლობისა და თვითმყოფადობის შესანარჩუნებლად. შესაბამისად, აქ ყოფნა ყველაზე მეტად შეგვახსენებს, თუ რა მხელა პასუხისმგებლობა გვაგესრია ჩვენი სამშობლოს წინაშე, არც ერთი ნაბიჯით არ დავიხიოთ უკან იმ ბრძოლაში, რომელიც ღირსებისა და მშვიდობის დაცვას და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის კეთილდღეობის, საქართველოს ნათელი ევროპული მომავლის უზრუნველყოფას უკავშირდება. კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ ის, რაც უკვე არაერთხელ ითქვა. 26 ოქტომბერს არ ტარდება უბრალო არჩევნები. ეს არის გადამწყვეტი რეფერენდუმი, სადაც ერთმანეთს უპირისპირდება უსამშობლობა და ქვეყნის სიყვარული. მებრძოლი ათეიზმი და ეკლესიის პატივისცემა, მონობა და სუვერენიტეტი. და ამ რეფერენდუმში აუცილებლად ქვეყნის სიყვარული, ეკლესიის პატივისცემა და საქართველოს დამოუკიდებლობა გამოიმარჯვებს. 26 ოქტომბრის არჩევნები არის გადამწყვეტი რეფერენდუმი, სადაც ერთმანეთს უპირისპირდება ომი და მშვიდობა. ერთმანეთს უპირისპირდება საზოგადოების მორალური გადაგვარების მცდელობა და ტრადიციული ფასეულობები, ბნელი წარსული და საქართველოს ნათელი მომავალი. 26 ოქტომბერს აუცილებლად მშვიდობა, ტრადიციული ფასეულობები და ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავალი გამოიმარჯვებს. რადიკალური ოპოზიცია და მისი მფარველები აცხადებენ, რომ საქართველოს ევროპული მომავალი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება შედგეს, თუ ხელისუფლებაში დაბრუნდება კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის, გვარამიას, ხაზარაძისა და გახარიას პარტიების სახით. მათი თქმით, საქართველოს მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება ევროპული მომავალი, თუ ქვეყანაში დაბრუნდება ავტორიტარიზმი, ადამიანების ყლელობა და წამება, პატიმრებით გადავსებული ციხეები, ბიზნესის რეგეტი, ტელევიზიების მიტაცება. მათი თქმით, საქართველოს მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება ევროპული მომავალი, თუ ქვეყანაში ომიდან გრევა დაბრუნდება. კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ითქვას, ვინც ვამს ტოლობის ნიშანს ავტორიტარისა და ევროპას შორის, ადამიანის ყლელობასა და ევროპას შორის, ადამიანების წამებასა და ევროპას შორის, პატიმრებით გადავსებულ ციხეებსა და ევროპას შორის, ბიზნესის რეკეტსა და ევროპას შორის, ტელევიზიების მიტაცებასა და ევროპას შორის, ომსა და ევროპას შორის, კოლექტიურ ნაცმოძრაობასა და ევროპას შორის, მას არაფერი აქვს საერთო წესმარით ევროპულ ფასეულობებთან. ამ ადამიანებს ერთადერთ მიზნად აქვთ დასახული: შეასრულონ გარედან მიღებული დავალება, არიონ ქვეყანა, საქართველო მეორე ფრონტად აქციონ და ხალხი ბნელ წარსულში დააბრუნონ. ამას ქართული საზოგადოება არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს. 26 ოქტომბერს ომისა და არეულობის პარტიას ქართული საზოგადოება საგადრის პასუხს გასცემს. 26 ოქტომბერს მშვიდობა, ღირსება და კეთილდღეობა გამოიმარჯვებს. მეგობრებო, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ის წინსვლა, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ 2012 წლის შემდეგ განიცადა. 2012 წლის დემოკრატიული გარდატეხის შედეგად საქართველოში აღიკვეთა ადამიანების ყლელობისა და წამების სისტემური პრაქტიკა, გათავისუფლდა ბიზნესი და გათავისუფლდა მედია. ტარდება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რის შედეგადაც ქვეყანას არ გარედან დანიშნული აგენტურა, არამედ ქართველი ხალხის მიერ არჩეული სუვერენული ხელისუფლება მართავს. მხოლოდ 2021-24 წლებში საქართველოს ეკონომიკა 40 მილიარდი ლარით გაიზარდა. შესაბამისად, ამ 4 წელიწადში 10 მილიარდი ლარით გაიზარდა საქართველოს ბიუჯეტი. რამდენჯერმე გაიზარდა საავტომობილო გზების, სკოლების, ბაღების და სხვა ინფრასტრუქტურის მშენებლობის ტემპი. ამოქმედა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რამდენჯერმე გაუმჯობესდა მოსახლეობის სოციალური დაცვის პაკეტი. ყოველწლიურად ასობით მილიონი ლარით ფინანსდება სოფლის მეურნეობის პროგრამები, რამაც ამ დარგს განსაკუთრებული განვითარება მოუტანა. 2012 წლის შემდეგ 5ჯერ გაიზარდა ბიზნესის ბრუნვა, 3ჯერ გაიზარდა ხელფასები ბიზნესის სექტორში, 3ჯერ გაიზარდა მრეწველობის ბრუნვა. განახევრდა უმუშევრობა 2012 წლის შემდეგ. 680.000-მა ჩვენმა თანამოქალაქემ დააღწია თავი სიღარიბეს. გვაქვს უპრეცედენტო წინსვლა სპორტის სფეროში, რაც ამ დღეებში ქართულმა ფეხბურთელებმა, ოლიმპიელებმა და პარალიმპიელებმა განსაკუთრებული სიმძაფრე შეგახსენეს. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ჩვენი ფეხბურთელების გუშინდელი გამარჯვება.
ქართული ოსნების ხელისუფლება არის პირველი ხელისუფლება დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რომლის პირობებშიც ქვეყანას ომი არ ჰქონია. ამ ყველაფერთან ერთად საქართველო გახდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. ყველა ეს მიღწევა არის 2012 წლის დემოკრატიული გარდატეხის დამსახურება, რომლისთვისაც ჩვენი პარტიის დამფუძნებელსა და საპატიო თავმჯდომარეს ბატონ ბიძინაევარიშვილს კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხატო. გამარა ბატონი ბიძინაევარიშვილი, საქართველო დღეს იქნება იმაზე ბევრად უფრო ძიმე მდგომარეობაში, ვიდრე დღეს ჩვენი მეგობარი ქვეყანა უკრაინა იმყოფება. დემოკრატიული მართლობის დანერგვა, ეროვნული დამოუკიდებლობისა და ღირსების მტკიცე დაცვა, 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა, ქვეყნის ეკონომიკური წინსვლა არის პირველ რიგში სწორედ ბიძინაევარიშვილის სამსახურება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას ამისათვის. 1 ოქტომბერს ჩვენ წარმოგიდგენთ საარჩევნო პროგრამას, ქვეყნის განვითარების 4-წლიან გეგმას, რომელშიც დასახული იქნება ერთდროულად ამბიციური და განხორციელებადი ამოცანები. ჩვენი გეგმა საქართველოს მოუტანს კიდევ უფრო მტკიცე დემოკრატიულ სისტემას, კიდევ უფრო ძლიერ ეკონომიკას და მოსახლეობის ცხოვრების დონის თვისებრივ გაუმჯობესებას. თუმცა ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ყველაფერი არ იქნება მშვიდობის გარეშე, თუ ჩვენ მშვიდობას ვერ შევინარჩუნებთ. სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერს ყველამ ერთად უნდა ავირჩიოთ მშვიდობა, რომელსაც მოაქვს კეთილდღეობა და ჩვენ უნდა ავირჩიოთ აუცილებლად ჩვენი ქვეყნის ღირსება, ჩვენი სახელმწიფოს ღირსეული მომავალი. ეს ყველაფერი არის საქართველოს ნათელი ევროპული მომავლის საწინდარი. 26-ი ჩვენი დღეა და 26 ოქტომბერს აუცილებლად საქართველო გაიმარჯვებს. აიხარეთ, გალობანო.